მადლობა მოწვევისთვის. Მინდა მსუბუქი განცხადები დავიწყო. ფეხბურთის ყველა გულშემატკივარს მიულოც ევროპის ახალი ჩემპიონი პორტუგალიის ეროვნული ნაკრების სახით. Მე ვფიქრობ, გულშემატკივრები დარწმუნდნენ, რომ მოწინააღმდეგე შანაფიქრი ლიდერის იზოლირების თაობაზე ნებისმიერ საქმეში წამგებიანია. ქრისტიანო რონალდოს იზოლირება არ უშველა ფრანგებს, გახვდათ ევროპის ჩემპიონები, ასე რომ თუ გუნდია, მას ლიდერის გარშემო შეუძლია გამარჯვება და ეს პრინციპი არის ძალიან უნივერსალური პრინციპი საზოგადოებრივი ცხოვრების, სპორტის თუ პოლიტიკის სფეროში. Თუ გუნდია, მას ლიდერის გარშემო შეუძლია დიდი გამარჯვების მიღწევა. მეორე, მინდა პორტუგალიელებს მიულოცო ეს კარგი გამარჯვება. მეორე, მოგეხსენებათ, მე დავბრუნდი საბერძნეთიდან მართლმადიდებელი და საპარლამენტო ასამბლეის გენერალურ ასამბლეის სტომიდან, სადაც ჩვენ პარტიკულარ არჩეული ყოფილიყავით საერთაშორისო სამდივნოს წევრად. ეს არის უმაღლესი მართველი ორგანო მართლმადიდებელი და საპარლამენტო ასამბლეის და ამის ზემოთ არის მხოლოდ ორი თანამდებობა, გენერალური მდივანი და პრეზიდენტის თანამდებობა. ამის ზემოთ აღარ არსებობს სხვა თანამდებობა. საერთაშორისო სამდივნოში საქართველოს არჩევა ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მოგვეცემა საშუალება 22 მართლმადიდებელი ქვეყნის საპარლამენტო ასამბლეის მართვაში ყოველდღიური მონაწილეობის მიღების. ამ ორგანიზაციაში საქართველოს მონაწილეობა სულ თანხმედრაშია საქართველოს ეროვნულ ინტერესებთან. მე დღეს მოვერიდები საქართველოს ეროვნული ინტერესის იდენტიფიკაციას, იქიდან გამომდინარე, რომ მომავალ წელს საქართველო იქნება მასპინძელი მართლმადიდებელი საპარლამენტო ასამბლეის 24 გენერალური ასამბლეის. ინფორმაციის თქვენ რომ მიცოდეთ, საქართველოს როგორც ქვეყანა გაწევრიანებულია 11 საპარლამენტო ასამბლეაში. Და აქედან მხოლოდ ერთი საპარლამენტო ასამბლეის მასპინძლობა ხდება წლად. ჩვენ ევთო საპარლამენტო ასამბლეის მასპინძლობის სახით, რომელიც წელს შედგა ივლისის თვეში. სხვა არც ერთი საპარლამენტო ასამბლეის მასპინძელი საქართველოს დამოუკიდებლობის 25-წლიანი ისტორიის მიუხედავად არ ყოფილა. ამ ევთო საპარლამენტო ასამბლეა იყო პირველი, როცა ჩვენო ქვეყანა მას უმასპინძლა. მეორე იქნება მართლმადიდებელი და საპარლამენტო ასამბლეა. ეს არის როგორც გითხარით 22 ქვეყნის გაერთიანება, სადაც შედიან 22 ქვეყნის პარლამენტის მართლმადიდებელი წევრები და ამ ორგანიზაციის მიზნები სულ თანხმედრაშია საქართველოს ეროვნულ ინტერესებთან. ამის თაობაზე ცოტა მოგვიანებით ჩვენ ვისაუბრებთ, როცა დავწყებთ 24 გენერალური ასამბლეის მომზადებას თბილისში. აი ეს მინდა მეთქვა შესავალ სიტყვაში. მე მივესალმები ვარშავის სამიტის შედეგებს, თუ ისინი ცალსახად ევროპის უსაფრთხოების განმტკიცებისკენ არის მიმართული. თავად ის გადაწყვეტილება, რომ პოლონეთში და ბალტიის ქვეყნებში, ისე როგორც ჩავიზგუს რეგიონში მიღებული იქნება დამატებითი, მათ შორის სამხედრო ხარისხის ზომები უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად, ნიშნავს იმას, რომ ჩრდილოატლანტიკური კავშირი რეალურად ზრუნავს მისი წევრი ქვეყნების უსაფრთხოებაზე. Да, როცა ევროскеპტიკოსები და ნატოს კრიტიკოსები არიან ხოლმე ასე განწყობილი, რომ ნუ წაგვიგეთ ვინი ამ ნატო ნატოთი, მე ვიყოთ ის ვეუბნები დამისახელეთ ქვეყანა 1950 წლის შემდეგ ნატოს წევრი ქვეყანა, რომ არა ნატოს წევრი ქვეყანა დასხოდეს, გაებიდეს მისთვის თავდასხმა. ეგეთი პრეცედენტი უკვე ნახევარ საუკუნეზე მეტი გავიდა არ არსებობს. ამიტომაც ვარშავის სამიტის გაწყვეტილება კმედითია თავისი შინაარსით. Да ის ამტკიცებს ბალტიის ქვეყნების, პოლონეთის და შავი ზღვის რეგიონის უსაფრთხოებას. საქართველოსთან მიმართებაში მე ვფიქრობ გზავნილები რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი, კიდევ უფრო მყარდება ის არმიეცა მივიწყებას და მინავლებას, ის უფრო მყარდება და ბატონი ჯონ კერის ვიზიტი საქართველოში და
თავდაცვის შეიარაღების შესყიდვისთვის უფლების განმტკიცება მემორანდუმით ფიქრობ ადასტურებს ნატოს წამყვანი ქვეყნის პოზიციას საქართველოს თავდაცვის სამამულებასთან დაკავშირებით. საქართველოს დაინტერესებულია თავისი თავდაცვის უნარიანობის სამაღლებით, მოგეხსენებათ, რომ სასომხეთს და აზერბაიჯანს გააჩნიათ ეს 300 ტიპის შეიარაღება, რაც ნიშნავს, რომ 300 კილომეტრ რადიუსში ისინი იცავენ თავიან საჰაერო სივრცეს. საქართველოს ჭირდება ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემა, ისევე როგორც სხვა სისტემები, რომელიც ისევე დაცვის გახდეს თბილისის, როგორც დედაქალაქს, როგორც დაცულია დღეს ბაქო და ერევანი. რაც შეეხება რუსეთთან დაკავშირებით გაკეთებულ პრეს ჩიჩან მინიშნებას, რომ რეგიონის დამოუკიდებელ სახელმწიფო დაღიარება ეს შეცვლილს თუ გააუქმოს. ამ შემთხვევაში რაიმე ქმედით, რაიმე შედეგობრივ ნაბიჯს, რაიმე კონკრეტულ შეიძლება ველოდეთ, ეს მხოლოდ მოწოდება, როგორც ადრე ყოფილა მოწოდება, მოწოდებაც და ჩანაწერი ჩანაწერებს დარჩება. თუ შესაძლებელია რაიმე ამ მიმართულებით. მე ძალიან მომეწონა ამერიკელი ექსპერტების მოწოდება, თქვათ, დასავლური პოლიტიკის უფრო კმეტ პოლიტიკად გადაქცევასთან დაკავშირებით. კერძოდ, როცა მათ თავიანთ მთავრობებს შესთავაზეს სეპარატისტული რეგიონების მოსახლეობასთან კომუნიკაციის დამყარება. და რომ დღეს ფაქტიურად ცხინვალის რეგიონში და აფხაზეთის რეგიონში მცხოვრები ხალხები არიან არსებული ოკუპირებული რეჟიმების მძევლები და მათ ფაქტურად არ აქვთ სხვა არჩევანის საშუალება გარდა არსებულ რეჟიმთან თანამშრომლობისა. ჩვენ შევძელით ის, რომ ამ სამ წელიწად ნახევარში გაგვქარწყლებია ძალადობით და ომით პრობლემის გაწყვეტის ალბათობა და ქართული ოცნების ხელისუფლების ერთ-ერთი მთავარი მიღწევა არის ის, რომ აფხაზები და ოსები არ ფიქრობენ იმას, რომ ჩვენ გავიმეორებთ 1998 ან 2004 ან 2004 წლის შეტანებს. აფხაზები ამაში დავაზრდნენ და ოსები დავაზრდნენ, რომ ჩვენ გვართის ხელისუფლება, რომელიც ძალადობრივ და ომის გზას, როგორც მიზნის მიღწევის საშუალებას არ აღიარებს. ისე როგორც ჩვენ შევძელთ უამრავ სახელმწიფო და მუნიციპალურ პროგრამაში მონაწილეობისათვის კარი გამოცნა აფხაზ და ოსი ეროვნების მოქალაქეებისათვის და შესაბამისად ოსები და აფხაზები ძალიან ბევრი პროგრამის ბენეფიციარები გახლავან დღეის მდგომარეობით. მაგრამ თუ აკვირდებით, ოკუპანტი რეჟიმი ნიშნის უფრო შორს წასვლის უფლებას. ეს იქნება ჰუმანიტარული ურთიერთობები, ეს იქნება სხვა ტიპის ურთიერთობები, გვიშლის ხელს და გვიშლის იმის გამო, რომ ასე შეინია ეს კონტრასტი, რაც წარმოშობილია თავისუფლებას და ოკუპირებულ რეჟიმს შორის, არ დაინახოს, არ შეამჩნევს აფხაზმა და ოსმა ხალხმა. მე ვფიქრობ, ეს პოლიტიკა გრძელვადიანი თვალსაზრისით არის სწორი პოლიტიკა. დღეს საქართველო არის ერთადერთი ქვეყანა რეგიონში, რომელსაც ნორმალური თვითები ყველასთან გარდა ოკუპანტი ქვეყნის. სულ ყველასთან აქვს ნორმალური თვითება, ხოლო ოკუპანტ ქვეყანასთან ჩვენ მაქსიმალურად ვდილობთ, რომ გავაუმჯობოთ თვითებები და ჩიხიდან გამოვიყვანოთ ის მდგომარეობა, რამ მდგომარეობაშიც იყო თვითებები შესული 2008 წლისშია. ალბანეთის თემაზეც კითხავ, ქართული კონტინენტის გაძლიერებასთან დაკავშირებით საქართველოს პრეზიდენტმა გააკეთა განცხადება, რომ კიდევ ორი წლის მერე აქვს ორი წლის კიდევ დარჩება ქართული კონტინენტი, ასევე თავდაცვის მინისტრმა გააკეთა განცხადება, რომ ჩვენ ნატოსთან ერთად ალბანეთში. რა თქმა როგორც ფიქრობთ, იქნება თუ არა კიდევ გაგრძელებული ეს სესია? ეს ის შენატანია რა, შენატანიც როგორც ჩანს გარდაუგად განსახორციელებელი გვაქვს ჩვენ ნატოში სრულად ინტეგრაციის მიღწევისათვის. მე ამას დავაქმედი შენატანს, იმ ჩვენ შენატანს, რა შენატანიც უნდა გავუწიოთ საქართველოს სახელმწიფო. ასე რომ მე ვფიქრობ, მხარდამჭერები გვეყოლება იმისათვის, რომ ავღარებში საქართველოს შეიარაღებული ძალების საერთაშორისო მისია კვლავ გაგრძელებული იქნას. ამ შენატანს აქვს კონკრეტული მიზანი, აქვს გამართლება და აქედან გამომდინარე მიზანს შეწერილია, რომ მას პარლამენტო მხარ დაუჭირდეს. რაც შეეხება საქართველოს პარლამენტს, გამოცხადებას და საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციამ დააკეთა განცხადება სასამართლო შესახებ კანონპროექტზე და მოუწოდა პარლამენტს ლეგალური შეშფონის ფორმატში განვითაროს ეს საკითხი და ასევე გამოთქვა ეჭვები, რომ აღნიშნული საკითხის შეფერხება ხელოვნურად მიმდინარეობს.
ხომ არა, ანადოლიზის და ყალიქნებას კონსულტაციები რა. ანუ თქვენ ეს საჭიროა თუ არა რომ ვიგარეშე სასიები ჩაიშოს ამ ამ ძილ და ფიქრობ თუ არა რომ ეთაფები თუ არა იმპოზიციას რომ ხელმოვარდება ამ პოლიტიკის გაჩენილება და საბოლოო შედეგი არ არის. არა, ხელმოვარდება პარლამენტი პასუხისმგებლობთ ეკიდება ამ საკითხს, მთავრობა მოგესწრებავთ ამ კანონპროექტის ინიციატორი საქართველოს პარლამენტში, ჩვენ ბერკეტი არ გაგვაჩნია მთავრობა ვაიძულოთ. ინიციატივის კენჭის ხაზზე დაყენებაში კონკრეტული ინიციატორია ეს სუბიექტი რომელიც ითხოვს საკითხის კენჭის ხაზზე გამოტანას. ისტორია არ არის მარტივი, იმიტომ თავად პარლამენტში იყო განსხვავებული მოსაზრებები მთელ რიგ რეგულაციებთან. ეს განსხვავებული მოსაზრებები ქონდა მე ეროვნულ ფორუმს, რესპუბლიკელებს და მთელ რიგ საკითხებში შეთანხმება მეწეული არ არის. ამიტომაც ფიქრობ ყველამ ერთად, ეს პრეზიდენტის ადმინისტრაცია იქნება მთავრობა თუ პარლამენტი, ჯერ უნდა მოუძებნოთ ის შეთანხმება, რაც საჭიროა, რომ თერიგ საკითხებთან მიქნას მიღწეული და მერე ვილაპარაკოთ იმაზე, კენ საყრელია საკითხი თუ არა. არასამთავრობოების შეფასებით ჩვენ კარგავთ ერთ ხელისუფლებას სასამართლო ხელისუფლების სახით, თუ ეს არ იქნება მეთოდი ამბობთ. არა, ესე იგი, განსხვავებით ყველა სხვა ხელისუფლებისაგან, ეგა თუ თავრობის წევრის ამ პარლამენტის წევრის უფლებამოსილების ვადის გასვლა ან უფლებამოსილების ვადაზე და შეწყვეტა ხოხტა იქ რა ვადაში უნდა მოხდეს შევსება იმ გამოთავისუფლებული ადგილის მოსამართლე მოართვა რას კონსტიტუციის დანაწევრი არ არსებობს ანუ 50 ვაკანსია იქნება თუ 70 ვაკანსია იქნება ეს აღნიშნავს იმას რომ 5 დღეში უნდა შეიცვალოს ეს 50 ვაკანსია ან ორ კვირაში უნდა შეიცვალოს ეს 70 კაციანი ვაკანსია. აქედან გამომდინარე, ოქტომბერში მოხდება მათი თანამდებობაზე გამწესება, ივლისში მოხდება მათი თანამდებობაზე გამწესება, თუ ნოემბერში გახდება თანამდებობაზე გამწესება, ეს არის მხოლოდ დროის თემა. ასე რომ, მე ვფიქრობ, უფრო მნიშვნელოვანია იმ რამოდენიმე განსხვავებულ საკითხზე პოზიციის შეჯერება, რაც არსებობს და მე დავასახელე სუბიექტები, ვისაც ჰქონდა თავიანთი ალტერნატიული წინადადები. და მე ამ საკითხს გამოტანა ამ სესიაზე. არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამგზავრებამ გამოაქვეყნა გარეშემოსავალი პარლამენტის მუშაობაზე და ერთ-ერთი შემიშვნა არის ის, რომ პარლამენტი ხშირად დაუსაფრთხოება და სწრაფად რეგულირ გარკვეულ პროექტებს. ერთ-ერთი თუ გაქვს არის ეკაცათაც საერთოდ დავამატებთ პრობლემებზე იყო საუბარი და გაცნობების დიდი რაოდენობა სულ საპარლამენტო პარტიები და ხშირად დაუსაფრთხოებელი დაუსაფრთხოებლად ერთად გარკვეულ პროექტებს. 11 საათზე ვარ დღე ჩვენ მიწვეული საერთაშორისო გამჭირვებლობას საქართველოს მონიტორინგის შედეგების გაცნობაზე საქართველოს პარლამენტში. მე ვაპირებ დავესწრო ამ სტომას და მოვისმინო იქ. რაც შეეხება თქვენს მიერ ნახსენები მოსაზრებები, მთელი იგი მოსაზრებები სწორია. და პარლამენტის წევრები აღდგენენ სტომებს. კიდე რა თქვი? ზოგი კანონები მიიღებათ დაჩქარებული წესით. Да კიდე რა თქვი? საპარლამენტო კონტროლი. Ну, საპარლამენტო კონტროლი სუსის უწესიძლიერე გამოიხატება პასუხისმგებლობაში. Да შესაბამისად, მე ჩავთვლიდი, რომ თუ მთავრობის პასუხისმგებლობა პარლამენტის წინაშე არის ნულოვანი, ამ შემთხვევაში მივიღებდი ამ შენიშვნას. ამ ნაწილში მე ვხედავ, რომ მთავრობა და პარლამენტი კოორდინირებულად მუშაობენ და არ ყოფილა ამ შემთხვევაში რომ კომიტეტს მოეწვიოს რომელიმე მთავრობის წევრი და მას უარი განეცხადებიო საკომიტეტო მოსმენაში მონაწილეობის მიღებას. რა შეიძლება ცალკეული დეპუტატების, ცალკეული ფრაქციების სურვილებს ყოფილა ეგეთ შემთხვევაში, რომ ცალკეული დეპუტატების, ცალკეული ფრაქციების სურვილები არ გაუზიარებიათ მთავრობის ამ თუ იმ წევრებს. მაგრამ პარლამენტის და მისი სტრუქტურის, როგორც არის კომიტეტის სურვილის იგნორირება ერთ შემთხვევაში არ ყოფილა, როცა ვახსოვს ჩვენ წინა პერიოდში რომ მინისტრები არ კაგულობდნენ კომიტეტებში მოგზანებას, ანგარიშის ჩაბარებას, ჩვენ ვაქცეთ ნორმად, რომ პარლამენტის
ანგარიშ ჩაბარება, მისი კომიტეტის ანგარიშ ჩაბარება, სა ჩაულებრივი სამუშაო რეჟიმი და არაფერი მეტი. და საუბრობთ შოვის პრობლემასთან დაკავშირებით მე კითხოთ, ამბობთ რომ პოლიტიკურად ხდება მათი დაკავება. რამდენად ეხახება? ვის დაკავება ხდება? მათი ცენტრალური სტატისტიკის მინისტრის დაკავება. და არ დამორიცხავს რომ შემდგომაც დაკავება მაერჩეულის განსაზღვრა იყო. Мы амадет мимართებაში მაგ ძალიან სუბიექტურ დამოკიდებულება და შესაბამისად არ ვიცი ჩემი კომენტარი რამდენად დაცლილი იქნება სუბიექტივის ამ, იმიტომ რომ ირეგულირებული ჩემი მეგობარია ავტორი მაიკოს ახლოს ვიცნობ, ამიტომაც რა გიპასუხოთ ამ შეკითხვას? გამიხარდებათ თუ მეწინება? ეს გაინტერესებს. პოლიტიკური ეს ჯერ უნდა გავიგოთ, რას აბრალებენ ერთს ან მეორეს, თავად ადვოკატი უნდა გაეცნოს ბრალის შინაარს და მე გავაკეთებ ამის თავაზე კომენტარი. მე როგორც მათი მეგობარი, თუ საჭიროა მზად ვარ გავეცნო საქმის მასალები, თუ საჭიროა. თუმცა ამისათვის პარლამენტის წევრები შეზღუდული ვართ. და საპროცესო უფლება არ აქვს ადვოკატებთან განსხვავებით, რომ გავეცნოთ საქმის მასალას, მაგრამ როგორც მეგობარს, რა თქმა უნდა, მე გული შემდგება არათუ ირაკლიმინდელის, არათუ ნებისმიერი მოქალაქის დაკავებაზე, იმიტომ რომ არ მემეტება საქართველოს მოქალაქეები, თუნდაც ძალადობისგან დაცვის ციხეებს აქვს. რა შეხება არჩევნებს, საარჩევნო სისტემებს და ასე შემდეგ, ერთად ინფორმაციით თქვენ იქნებით მაჟორიტარი, შეგიძლიათ თუ არა დავითასტურდეთ ეს ინფორმაცია და როდის მოხდება ეს თქვენ ნებართვით მოვერიდები ამ თემაზე ზუსტი პასუხის გაცემას. გეტყვით, რომ ამ კვირაში მოხდება პარტიული სიის პრეზენტაცია, უახლოეს დღეებში მოხდება პარტიული სიის პრეზენტაცია და ასევე არ გავცემ საიდუმლოს, რომ გითხრათ, რომ დაიწყება იმერთის რეგიონის მაჟორიტარების დასახელებაც. ასე რომ ამ კვირაში დაიწყება უკვე ნომინირების, აჯანყ ნომინირების პროცესი და საზოგადოება გაიგებს, ვინ რა უბანზე იქნება პასუხისმგებელი თავისი ხალხის წინაშე. ჩემთან მიმართებაში მოვერდებოდი კომენტარის გაკეთებას, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ შეთანხმებული ვართ, რომ დავუტოვოთ ეს პრივილეგია, რომ პირველმა მან გააჟღეროს ინფორმაცია პარტიული სიის შემადგენლობის თუ მაჟორიტარი კანდიდატის თაობაზე.